Ivan Ichulis arrest and torpor organizations present at Sia Gakritica, Labour History Party is Lideria, Shalon Natalashin Masastun, Redisotan, Press Conferences, Mingina Robisas, Hopin Premiers, almost their ticket for Gauk Zanada, Teledebat Evshitsky David Helgamoitsuya. Shani Montrobel, Daman Greven, Gamra Takebel, Natsmos Robis Gadam Cheni, Natsual Demisaro Dadiodes, Tavisir Ganat Gurubu, Kaganaj Oja, Oja, Taus Bachuan Epsuito Mara Perish, Ozlia. Satskali, Samokalako sector is Garda, the mispresentation is at Hopsak. Becky Devert Hemuts of the Vampironus. Damage this to Washkatsova Shechemia, Irdabir Teledebatevsh. Hopili Premier is Arasantor of a sector she got us last National Mozroba, she pleb suits of the Ben, but Yashimich never no bids in the Ivanishulim Taurobus at the political processes Tavad Martos. Samsukaro trace Naslat, Samokalako sector Shimkopi Vizina Ivanishuli Sachemahet. Adamiani რომელიც აკონტროლებს პოლიტიკურ სპექტს, რომელსაც აქვს ცალსახად ასე ვთქვათ ისე მენტორის ფუნქცია პოლიტიკური სპექტრისთვის და ალბათ ამაში ეჭვის არავის არეპარებოდა რომ ბიძინა ივანიშვილი არის დღევანდელი ხელისუფლების ძირითადი ასე ვთქვათ ფიგურა რომელიც მართავს აბსოლუტურად პროცესს. ივანიშვილის დღევანდელმა პრეს კონფერენციამ დაადასტურა რომ ის უშუალოდ მართავს მთავრობას ისევ და არანაირ სამოქალაქო სექტორში არ წასულა და სწორედ ამის ფონზე ძალიან სამწუხაროა იმის მოსმენა რომ მას არ ადარდებს ის რაც აწუხებს ჩვენი მოსახლეობის დიდ ძალიან დიდ ნაწილს ეს არის ინფლაცია და ლარის გაუფასურება ეს არის ერთ-ერთი საკვანძო თემა და მან თქვა რომ ინფლაცია უბრალოდ ზომიერია ამაში დიდი ტრაგედია არ არის ნუ ბუნებრივიცა მილიარდერს რა ენახულება არც ერთ დაპირებაზე რომელიც მან თავის დროზე მიცა ქართველ ამომრჩეველს მას დღეს არ აქვს კონკრეტული პასუხი ახალ მიმარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერისთვის გაუგებარია თუ რატომ მოვიდა თავის დროზე პოლიტიკაში ივანიშვილი შემდეგ რატომ წავიდა და ახლა რა მიზნები აქვს უკვე სამოქალაქო სექტორში მე ძალიან ბუნდოვნად მეჩვენებოდა და დღესაც ძალიან ბუნდოვნად მეჩვენება ბიძინა ივანიშვილის არასამთავრობო ორგანიზაციის მისია და დანიშნულება ვერ მივიღე მე ამ კითხებზე პასუხი ხები ის აცხადებდა რომ ხელისუფლებას ოპონირებას გაუწევდა მისი არასამთავრობო ორგანიზაცია ქუდიც შესავალი დღეს ასეთი გააკეთა რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ არჩევა და უნდა ვისწავლოთ რომ მოვთხოვოთ ხელისუფლებას თუმცა შემდეგ განაცხადე აღარ გაუკეთებია რომ მისი არასამთავრობო ორგანიზაცია იქნება კრიტიკული ხელისუფლების მიმართ იქნება ხელისუფლების ოპონენტი რაც თავისთავად არასამთავრობო ორგანიზაციების დანიშნულება ოპონენტებისგან განსხვავებით ივანიშვილი სამოქალაქო სექტორში გადასვლას დადებით მოვლენად აფასებენ მისი ყოფილი თანაგუნდელები. ეკა ბესელიას განცხადებით ივანიშვილის ეს ნაბიჯი მშვიდობიან რევოლუციურ პროცესებს ჩაუყრის საფუძველს. მართლა ძალიან აკლია ქართულ პოლიტიკას ბიძინა ივანიშვილი. მე ვიტყოდი რომ აი ეს პერიოდი როდესაც ის არ ჩანდა ჩემთვის პირადად ქართული პოლიტიკა რაღაცნაირად უფრო უღიმღამოდა იმ განსაკუთრებული რაღაცა განსაკუთრებული ხიბლის მატარებელი აღარ იყო როგორიც ქონდა მას როდესაც ბატონი ბიძინა იყო პოლიტიკაში ესე რომ სამოქალაქო სექტორში ბიძინა ივანიშვილის შემოსვლა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ ჩემი პირადი განწყობა და მოსაზრება რომ იქნება ძალიან სწრაფი ძალიან ძირეული და მნიშვნელოვნად პოზიტიური ცვლილებების მომტანი მთლიან საზოგადოებისთვის როდესაც ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა და გააკეთა პირველი განცხადება პოლიტიკაში, ალბათ უმრავლესობას მოსახლეობისას ვერ წარმოედგინა, რომ მან ის შეძლებდა ასე უსისხლოდ დაემთავრებინა ეს ყველაფერი, მაგრამ ზუსტად ერთი წლის თავზე მან დანაპირები აასრულა. კიდევ ერთი წლის თავზე მან აასრულა დანაპირები, ისწავიდა ხელისუფლებიდან და ხელისუფლება აგრძელებს მუშაობას. ეხლა თითოეულ ჩვენ დაგანისთვის პიროვნულად ძალიან დიდი დანაკლისია, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის ჩვენი გუნდის ხელმძღვანელი და არ დგას ჩვენს გვერდით, მაგრამ მან დაპირება შეასრულა ეს გუნდი დღეს აგრძელებს მუშაობას და კარგად ხედავთ თუნდაც იგივე ეკონომიკაში თქვათ ყოფილი პრემიერი სამოქალაქო სექტორში გადასვლას დღეს უკვე მისი კოლეგა კახა კოჟორიძეც აფასებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ რომ ბიძინა ივანიშვილს სამოქალაქო სექტორის გაძლიერებისთვის დადებითი როლის თამაში შეუძლია თუმცა შესაძლოა მას ხელისუფლების კრიტიკა გაუჭირდეს ფაქტია ის რომ ბიძინა ივანიშვილს აქვს ძალიან დიდი რესურსი და მას შეუძლია ძალიან კარგი როლის თამაში სამოქალაქო სექტორის გაძლიერებაში. როგორ მოხდება ეს? ამას ჩვენ დავინახავთ იმ მოქმედებებით, რასაც განახორციელებს ეს სამოქალაქო ორგანიზაცია. დღევანდელ პრეზენტაციიდან გამომდინარე, რაც შეიძლება ითქვას, მე ეს განსხვავდება, რომ შესაძლებელია
ამ ორგანიზაციას გაუჭირდეს ხელისუფლების კრიტიკა. ივანიშვილის განცხადებას ბრიუსელიდან გამოიხმაურა ირაკლი ღარიბაშვილიც, რომელიც დღეს ყოფილმა პრემიერმა ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებული შეფასების გამო გააკრიტიკა. ივანიშვილის თქმით, ღარიბაშვილი შეცდა, როცა თქვა, რომ ქვეყანაში ეკონომიკური ვარდნა დაფიქსირდა. როცა კრიტიკას ვიმსახურებთ, უნდა მივიღოთ. და ამაში უცნაური არაფერი არ არის. Მე აბსოლუტურად ვიზიარებ და ვამბობ, რომ აბსოლუტურად ზუსტი ფორმულირება გააკეთა ბოტონო ვიცინა. Ხოცა მან თქვა, რომ ეკონომიკური ვარდნა ჩვენ არ ქონია. ეს მართლაც ასეა და მინდა რომ დავადასტურო და მისაღები აბსოლუტურად. იყო გარკვეული შენელება, მაგრამ ის რაც მოხდა ჩვენი მთავრობის პირობებში, ან მოხდა ეკონომიკური თლიანად ეკონომიკის გაჯანსაღება და ეს პროცესი დაიწყო საპარლამენტო არჩევნების შემდეგ და ზრდა გვაქვს უკვე სახეზე. Bolo tu ebs ganloba chuen kunda 8.1 da 8.4% zrda noember dekemberši am tsos gvaqs 5% ian zrda gatruli magram igiom soplio bankits prognozi chuen ukneba 6.3% ian zrda sakartveloshi ase rom mi pirikit qovtvis mzadvar mi vigo kritika ჯანსან კრიტიკა და იგივეს მოგვიწოდებთ თქვენ რომ მივაძოთ ბატონ ბიზნესს და იყოთ ობიექტურები. რამდენად ობიექტური იქნება ივანიშვილის მოქალაქე ხელისუფლების კრიტიკისაც და გაფანტავს თუ არა ოპონენტების ეჭობს მისი საქმიანობა, ეს მას შემდეგ გამოჩნდება, რაც ახლად დაფუძნებული არასამთავრობო ორგანიზაცია აქტიურ მუშაობას დაიწყებს.